საქართველოს პარაოლიმპიურ კომიტეტს კი ახალი პრეზიდენტი ხავს. ლევან ოდიშარია დღეს გამართულ რიგგარეშე არჩევნებზე ერთხმად აირჩიეს. ახალი ხელმძღვანელი მთავარ პრიორიტეტად რეგიონული პარაოლიმპიური სპორტის განვითარებას მიიჩნევს. ყრილობას საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, ეროვნული ოლიმპიური კომიტეტისა და სხვადასხვა სპორტული ფედერაციების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. შეგახსენებთ, პარაოლიმპიური კომიტეტის ყოფილი პრეზიდენტი დავით მაესტროძე ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო დაკავებული თანამდებობიდან გადადგა. პარაოლიმპიური კომიტეტი ფაქტურად ახალი დაფუძნებული არის, შესაბამისად პრიორიტეტები იქნება ძალიან ბევრი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი პარაოლიმპიელთა მონაწილეობა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებში და რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი იქნება მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ სპორტსმენებს. რა თქმა უნდა, ახალი ხელმძღვანელობა არა მარტო ერთი ადამიანი, მთლიანი გუნდის საშუალებით ყველაფერს გააკეთეს იმისთვის, რომ ეს მოძრაობა ადგეს გამართდეს და გაძლიერდეს საქართველოში. მხარში დაუდგება, რა თქმა უნდა, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა და სამინისტრო, ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, პარაოლიმპიური კომიტეტი და ყველა ის ეროვნული ფედერაცია, რომლის ბაზებსაც მომავალში გამოიყენება ჩვენი პარაოლიმპიელები.